21 საუკუნე და შემდეგი ათასწლეული ბედნიერების მომტანი იქნება ადამიანებისათვის, თუ კი პოლიტიკოსები, სახელმწიფო მოღვაწეები და ადამიანები იაზროვნებენ ახლებურად. ახალი აზროვნება არ არის რომელიმე ეპოქის პრიორიტეტი, რომელიმე ეპოქისათვის დამახასიათებელი. ახლებური აზროვნება ყველა დროის და ყველა ეპოქის პოლიტიკოსთა განუყოფელი, განუყრელი ნაწილი უნდა იყოს. მე მინდა მიმართო ჩემ შთამომავლებს 21 საუკუნის ახალგაზრდებს და შემდგომი საუკუნეებისას, რომ არ დავიწყონ ეს ჭეშმარიტება. ქვეყნის დამოუკიდებლობა ყველაზე ძვირად ღირებული ბედნიერებაა. აი ამ ბედნიერების შექმნაში მე ვფიქრობ, ჩემი ხალხი რაღაცა წილს ჩემთვისაც გაიმეტებს შეფასების დროს.